იმ მდგომარეობაში ჩავარდა ჩემი და ცხოველები რომ პირიცულად გახდა სასწრაფო გამოგვიძახე დაალეინის შესაბამისი წამი. არ ეძლევა ტუალეტში გასვლის საშუალება, რაც თავარია, იმდენად რამდენადაც თანაშრომლების თხოვენ მას ნუშავდოს. ხო ადამიანს არ ეშარდება, ამდა სხვა და იქ არ უშვებენ, თურმე არ შეიძლება. ანუ ფაქტიურად ადგილია ადამიანის წამებას, ადგილია ადამიანის წამებას და კიდევ ერთხელ ვაფიქსირებ, ჩვენ ვითხოვთ, რომ დაკავების ადგილზე გადაყვანილ და ეს 7 თუ რამდენი დაახლოებით 7 საათი რაც დაკავებულია, ასე გამოდის დაახლოებით, რატომ იყო დაკავებული პირი ამის ახსნას, ანუ რატომ ყავთ აქ? თურმე ეს გადაწესებული დაკავების ადგილია, ანუ შიდა ქართლში უკვე დაკავების ადგილი გახდა ნარკოლოგიური ექსპერტიზის ცენტრი. ჩვენ პროტესტს ვაცხადებ და არასწორია ვიძახი და ერგვა ადამიანის ფუნდამენტური უფლებები. ანუ რა შევცვალეთ ჩვენ ვითომ? თუ კი ადრე აკავებდნენ და სახლებში დაყავდათ და ტყეებში პოლიციელებს, ახლა ნარკოლოგიურ ცენტრებში დაყავთ, ეს არის კანონის ფარგლებში ჩაჯდომა. ხო რა მომენტიდან ჩაერთვეთ. მე პროცესი მქონდა 3 საათზე ბაშინჯაყელის იმის დაახლოებით წინა სასამართლოს დომა მალევე დაამთავრდა და იმავე წამში გადმოვიდა. მეც ამ მდგომარეობაში ვარ დაკავებული. მეც წარმოვიდგინეთ ადვოკატი ითხოვს გადაგვიყვანეთ დაკავების ადგილზე. ჩვენ კი არ ვასწრებთ, ვერ მოვასწრეთ საჭიროების შეტანა, დაკავება უკანონოა, უდაოდ და ხვალ წარვადგინეთ შესაბამისად. ხოლმე ვთქვით, რას ვთქვით, გადაგვიყვანეთ. ადამიანს ნორმალურ დაკავებულს სჭირდება თავისუფლებები და სჭირდება ნორმალური ის საშუალება, რომ სადაც მოთავსებული უნდა იყოს ადამიანი დაკავებული. აღნიშნული დაკავების ოქმი აი ესეთ მდგომარეობაში რატომ ვარ, ეთქობა ეს ახალი წესია. ეთქობა როცა აკავებენ ძნელად რო გაიხსნას მაგიტოა საჭირო. გადმოგვეცა ჩვენ იმის შემდეგ რაც ადვოკატმა მოითხოვა. თუმცა ტყუილების ლაპარაკი არ მინდა თქმა, ჩემდა თქეშკოფის შევეკითხე, ნამდვილად პატრულ შეუთავაზებია ჩავარება დაკავებისა, ოქმისა მართლები არ მოაწირა, იმდენად რამდენად ჩათვალა უკანონო იყო დაკავება, ხოლო დაკავებული ოქმის შემდეგ პატრულისგან ჩავებარე მე. აქ არის მითითებული დაწერია წაგიკითხეთ დრო თითქოს და ჩემმა დათვისქვეშყოფმა პირმა წინააღმდეგობა გაუწია პატრულს. ეს არის აბსურდი. რაში და გამოიხატა ეს წინააღმდეგობა? რაში გამოიხატა? გითხრეს რომ გადაღებულია ვიდეო, ჩვენ რა თქმა უნდა მოვითხოვთ უწყვეტ ვიდეო კადრებს, საიდან როგორ რანაირად, რა საფუძვლით მივიდნენ საერთოდ ამ ადამიანთა, რომელიც არა მარტო თვითონ მუშაობს, არამედ დასაქმებული ყავს ხალხი და ხორციელებს თავის საქმიანობას. მისი წარსული ცნობილია, მას შეძლო მეტადონის პროგრამის დახმარებით შეშვებოდა აღნიშნულ საშინელებას, მაგრამ ჩვენი პატრული პერიოდულად ახსენებს მას, რომ შენ არ დაგავიწყდეს, რომ იყავიო. ვიცი და მინდა შევეშვათ, გავანებოთ, არა, შენ იყავიო. ნუ ეს არ არის სწორი, ხო? და ეხლა რა საქმიანობას ეწევა? მას აქვს თვითონ გეტყვით. სუვენირების წარმოება ყველა ტერიტორია. ისი წარმოება გაქვთ? სუვენირები. საქართველოში. ანუ ქუჩაში და იქ არ მომხდა რა. არა, გავწავით რა, და იქ გადაიქ. არა, გულფლები. რატომ? ჩემთან არის. ამიხსენეთ მაშინ. აი წინააღმდეგობის გაწევაზე არის ეს ადამიანი დაკავებული. გასაგებია, მაგრამ ჯარისკაცმა გითხრათ ერთ წუთი დაიცავთ და არ დაელოდეთ და გამოვქანდით შემოვართ, ხო? მე იმიტომ დამიძახა და გამირკვია და შემდეგ მობრძანდებოდით. ესე წესის დარღვევა რომ იცოდეთ. წესის რა წესი, რომელი წესი? რომელიც ჯარისკაცი იწევს წესრიგს. ბოდიში რა წესი? უცხო პირი არ უნდა შემოვიდეს ობიექტზე გარკვევის, სანამ არ გაირკვევა სიტუაცია. ლაპარაკია ნარკოლოგიურ ცენტრზე? საერთოდ ტერიტორიაზე უცხო პირი არ შემოდის, ან არ გავა. ნარკოლოგიური ტერიტორია დაცული ტერიტორია ეს? ეს არის პოლიციის შენობა. არა, ეს არის ნარკოლოგიური ექსპერტიზა როგორ. გასაგებია, მაგრამ ანუ თქვენ აფიქსირებთ, ბოდიში, თქვენ აფიქსირებთ, რომ აქ ექსპერტიზის ბიურო არ არის? როგორ არ ვაფიქსირებ, მე რას გეუბნებით? დიახ. თან ხდება ჩემთან, მე ვარ დაცვის სამსახურის უდიდესი პატივისცემით, მე ვარ თანხმები. აქ იცარიან და შემდეგ ნებართვა, რომ თვითონ მოქალაქის მხრიდან თუ იქნება ნებართვა, უშვებ მე პრობლემა ლაპარაკია ჩვენი მხრიდან. თქვენი მხრიდან. ჩვენ თვითონ დაუკავშირდით 5-9 გასაგებია, მაგრამ მე ეს უნდა ჩამაყენო საქმის. ბოდიში, მე
გეუბნებით 593 63 53 მე თავად დავურეკე ბატონ საბაძეზე გაშვილს გასაგებია მე ხო არ ვიცი ბუდიშტ თქვენ რომ ჩვენ მოვედით აქ იცოდით ეს პიროვნება რომ დაკავებულია მე ბუდიშტ უკანონოდ როა დაკავებული რატო აქ არ ვიცი მე ეს არ მეხება აქ მე ვიცავ პერიმეტრს მარა გეხება თქვენს ობიექტზე პიროვნებაა და არ იცით რაზეა დაკავებული მე შიგნით რა ხდება პოლიცია მე იმაზე რომ პერიმეტრი და ეხლა მე ვარ შიგნით ხო ეს უკანონოდ დაკავებულს თვლით ჩვენ და გეკითხებით ეს ადამიანი უკანონოდ თუ იმყოფება აქ არ ვიცი ეს არ მეხება მე მაშინ მეც აქ ვიმყოფები და მე რატო გეხები შინაგანსაკუთრებთა სამინისტრო ხარ მე ვიცავ პერიმეტრს ანუ ეს ადამიანი როგორ მოვიდა თქვენს გარეშე ჩემს გარ მე პერიმეტრს ვიცავ და შიგნით რატო შემოყავთ ეს უკვე პატრულია გიხვის შეცავამის და ამდენ ეს პიროვნებაც იცავს ადამიანის უფლებებს გასაგებია მაგრამ როცა ჯარისკაც არ დაემორჩილა ერთი წუთი რომ გამოსულა დავემორჩილო მე ჯარისკაც რომელიც მე არ მეხება თქვენ არ გეხებათ მაგრამ მე ხო პერიმეტრს ვიცავ უცხო პიროვნება არ უნდა შეუშვა ნებართვის გარეშე პიროვნება როგორ შემოვიდა მე ეს არ არის ჩემი საქმე ეს პატრულა მოიყვანა მე როგორ შემოვიდი ეს თქვენ მოხვედით ნებართვით ალბათ ისი ნებართვით მე ვარ ინტერესები როგორ გენახართ ადვოკატი დიახ შემოხვედით ამათან ერთად ოდეში თქვენ თვლით რომ მე ნებართვა მჭირდება ჩემი დაცვის ყოველგვრის მისასვლელად ყოველ შემთხვევაში მე არა ვარ ხო საქმის გულში ანუ თქვენ თვლით რომ მე ადვოკატი არა მაქვს შევხვდე როგორ ვინ მაგას ხო არავინ არ გეუბნება თუ უფლება არა ოდეში უფლება არ აქვს იგივე ადამიანის უფლება და დამცველი მე არ ვიძახი რომ არა აქვს უფლება უბრალოდ მე ვიცავ პერიმეტრს დიახ და უნებართოთ ხო მე ხო არ ვიცი ვინ არის მე მოკალ გააჩერებს ჯარისკაცი უნდა ვიბრძანდები მაგას შეგეკითხეთ ჩვენ ბოდიშთ აი ზუსტად მაგას აი ეგ გავიგე მაგრამ ჩვენ შეგეკითხეთ ზუსტად პერიმეტრი სად არის მეთქი მე შემოვედი ასე აქ ჯარისკაცი არ დგას როგორ არის კუთხეში აკეთებს გას მე უცი გავეთხოვა არის და მოეთხოვა მე შემეშ ახლა თანაშორთან შემოხვედი ჩათვალე თანამშრომელთან არ შემოსულა თანამშრომელი არა ჩემი მოწინააღმდეგე მხარეები არა მე რაც გეუბნები ერთად არ შემოხვედი ბატონო ჩემო აქ სხვა საქმეზე ვარ გვიგდა ეხლა არა გასაგებია ხა და თქვენ რა გნებოთ პრეტენზიას აყენებთ თუ ამ ადამიანს პრესას არ აქვს უფლება შემოვიდეს როგორ არა აქვს უფლება მე ხო არ ვიცი პრესა თუ ვინ არის პირადობის მოწმობა გნებოთ უნდა წარადგინოს უნდა შევათანხმოთ და შემოთ მე პრობლემა არ აქვს სამართლოს უფროსის მოადგილეს ვუთხარი მე გასაგებია და მაგრამ სამართლოს უფროსის მოადგილე თქვენზე დაბალი რანგისაა ანუ არიძა მე პერიმეტრს ვიცავ უნდა შეთანხმდეთ ეხლა გავიდეთ ჩვენ მაჩვენეთ თქვენ რა უფლებით მელაპარაკებით მე ან ვინმეს ბოდიში რა უფლებით არა ჩვენ გვაჩვენეთ ამკძალავი ნიშანი რომელიც კრძალავს ბოდიში რომელიც კრძალავს რომელიც გიკძალავს არავინ არ გიგძავს ხა ჩემი მოვალეობა რა არის ხო რომ მოდის მოქალაქე ხო არ ვიცი მე ჟურნალისტია თუ ვინ არის აი უბრალო მოქალაქე ამკძალავი ნიშანი სად არის ეკითხება სად მიბრძანდები რატო მეკითხება საქართველოს კონსტიტუციის მიხედვით მე თავისუფალი გადაადგილების უფლება გარდა სპეციალურად დაცული ადგილებისა ის იცავს პერიმეტრს ხო და გვაჩვენეთ ამკძალავი პერიმეტრი აი არის იქ გვაჩვენეთ ამკძალავი ნიშანი ანუ პერიმეტრზე შესვლა აკრძალულია თქვენმა გვაჩვენოთ ნიშანი აი ჯარისკაცი მაგიტომაც გას იქ როუნება საქართველოს ბოდიში საქართველოს ჯარი სადგას არში გვაინტერესებს როგორ არა გეკითხი მასაში მე რა უფლება მაქვს საქართველოს და ბოდიში თქვენ ვის შეგაკუთში გაკუთვნით აღნიშნულზე ჯარისკაცო თვითონ გამომიძახა არ დამემორჩი გავუსაუბრეთ გავარკვი და პერიმეტრი სად არის გვაჩვენეთ პერიმეტრი როგორ განსაზღვრო მე აბა წავიდეთ ერთი დავაკვირდით ხო არა, ჯერ ეს საკითხი დავამტოვეთ. ნელა რა გვიჩქარება. მიშა ერთი დღით არ გადაგვიგდე, ნელა გადავაგდით. წინამდებობა რაში გამოიხატება? თქვენ იყავით უშუალოდ მონაწილეები დაკავების ამ პიროვნების. მოქალაქე. ჟურნალისტი საბოძეზე გაშვი. ვერ ვამჩნევ, ჟურნალისტი. აბსოლუტურად მართლია. არ მეჩნე, შუბლზე უნდა მეწეროს? ყოველ შემთხვევაში რაღაცა წარდგენა მეწევს. მოქალაქე ვარ, ამ მნიშვნელობა აქვს თქვენთვის ახლა მე ჟურნალისტი ვარ თუ რა გაინტერესებს? ყასაბი ვარ. ბატონო, ჟურნალისტი ყასაბი რა მნიშვნელობაა თქვენს? ანუ პროფესიაზე რა ზიამახვილებ თქვენ? მე რა გაინტერესებს? მე მაინტერესებს უკანონოდ რატო ყავ დაკავებული ჩემი დაცვის სკოლები აგიხსენებს. ვინ ამიცია? თქვენ ფიქრობთ რომ უკანონოდ დაკავებას ახსნა შეიძლება? ახსნას ყველაფერი. დიდი ბოდიში, ჩემთვის არ აქვს. რატო არა? აქ რატო მივძანდით შესაბამის სამსახურს მომართა და გეტყვია. და რა უხსენით ადვოკატს? რაც საჭირო იყო შესაბამის კონკრეტულად წინააღმდეგობის გაწევა რაში გამოიხატა? მიბრძანდით ჩვენ პრესამსახურს მიმართეთ
მიმართვა გააკეთე და აგიხსნია ყველაფერს რატოა დაკავებული პირველი. უშუალოდ ვინ მონაწილეობდა ამ დაკავებაში? თქვენ მონაწილეობდით რომელიმე? ხო გითხარით, მიბრძანეთ და გეტყვია, ვინ მონაწილეობდა, მაგასაც გეტყვია, სახელის გვარებს, როგორ ეგ მითხარით, მონაწილეობდნენ აი აქ მყოფები თუ არა თქო? რაიცის პრესამსახურმა მონაწილეობდნენ თუ არა თქვენ? კიდევ ერთხელ გიმეორებთ. კარგი, თქვენ მიმძანდებით ეგ მითხარით? რაც გაინტერესებს? თქვენ მიმძანდებით? ილია ვარ ბაბუს. ილია ბაბუს. რანგი? ბატონო, თანამდებობრივად? არ გესმით რას გეუბნებით? თანამდებობრივად როგორ მოგიხსენიოთ? 20 ეულის მეთაური. 20 ეულის მეთაური. დიახ. გასაგებია. აქ მყოფი პიროვნებებიდან მონაწილეობდა თუ არა რომელიმე, ასე რომ ეთქვათ. ხო და ხო კიდევ გეუბნებით. აქ მყოფი პიროვნებებიდან მონაწილეობდა თუ არა ვინმე დაკავებაში, გეტყვიან შესაბამისი სამსახურები. ანუ შესაბამისი სამსახური თქვენ ხართ. არა. დააკავეს, იგი უნდა გადაიყვანოს შესაბამის ადგილას და წაადგინოს სასამართლოში. ხოსი. მათ არ წაიყვანეს შესაბამის ადგილას და მოიყვანეს აქ. ეს იგივეა, რომ წაიყვანოს სახლში. და უთხრა, სანამ მაბატია არ გახვდა ტუალეტში, აი ესე მივიჯდებით, ჩვენ არ აგვაქვს უფლება. რომ წინააღმდეგობა გავუწიოთ პატრულს. პატრულის ნებისმიერ ძალებას. მიუხედავად იმისა, რომ კანონია ჩვენ ვემორჩილებით, იმიტომ ჩვენ ვართ კანონმორჩილე ადამიანები. თავისთვის რა თქმა უნდა საჭიროებს დავწერთ. და ეს ვითარება რომ მითხრათ ზუსტად როგორ ვითარებაში მოხდა დაკავება წამოყვანა? თავის სამსახურის ადგილიდან მიეჭრნენ ოჯახის წევრების შვილის თვალწინ გამოიყვანეს და წამოიყვანეს. თან აცქენეს შვილს რომ აი როგორ აკავებდნენ მამამისს, როგორ ჩემთვის ცნობილია. კი, ორთავე ფიგურა. ამათაც ორთავე გაიხედეს და დაინახეს ის ბავშვი. იმენაც დაინახეს. ამას გოლი ვერ მივიღეს. და ამას ეძახიან, ამას უწოდებენ წინააღმდეგობის. მართლაც ამბობენ ბატონობა. პატრული აცხადებს რომ მათ აქვს ჩანაწერი და წარმოადგენენ. ჩვენ ხმას არ ვიღებთ. სასამართლოზე გადაწყდება ამის შესახებ. სამი თვის წინ მაგადგილეს და ეგრეთ ზუსტად ანალოგიურად ოჯახის თვალწინ გააკეთეს მოიყვანეს არაფერი და გამოვიდა. სამი თუ ორი თვის.